აღნიშნული დარბაზი იქნება მთელი სალაძის სპორტ სკოლის დაქვემდებარებაში, ვინაიდან მოთხოვნა ძალიან დიდი იყო კონტინგენტის და ვერ აკმაყოფილებდა ეს ორი სპორტ დარბაზი აღნიშნული ბავშვების მომზადებას, ამიტომ მოხდა და გადაწყდა, რომ კვალის დასახლებაში მომხდარიყო სპორტ სკოლის აშენება. აღნიშნულ ტერიტორიაზე არსებობდა უკანონო გარაჟები, რის შემდეგაც მოხდა ამ გარაჟების დემონტაჟი მეპატრონეებთან შეთანხმებით და ამის შემდეგ აირჩა ეს ტერიტორია და მოხდა მისი დაპროექტება და შემდეგ კონტრაქტება. ირმის პარკთან დაკავშირებით გუშინ მოეწერა ხელი ხელშეკრულებას. ეს ხელშეკრულება არის დასრულება აქვს დეკემბრის ბოლოს, შემსრულებელი ვალდებულია, რომ დაასრულოს აღნიშნული პროექტი დეკემბრის ბოლოს და ვიმედოვნებთ, რომ იქნება კეთილსინდისიერი შემსრულებელი და ჩაგვაბარებს პროექტს, როგორიც დაუკვეთით.